კახა კალაძემ წერეთლის გამზირზე მისივე მართველობის პერიოდში გაცემული სასტუმროს მშენებლობის ნებართვა შეაჩერა. მშენებლობის შეჩერების მიზეზად მერი მოსახლეობის უკმაყოფილებას ასახელებს, რომელიც სასტუმროს სამ კორპუს შორის მშენებლობამ გამოიწვია. სანაცვლოდ კალაძემ მშენებელს სხვა ალტერნატიულ ტერიტორიას დავაზობს. ამასთან თბილისის მერმა დიდუბის გამგებელს აღნიშნულ ადგილზე სკვერის მოწყობა დაავალა. შეუძლებელი იყო ამ კონკრეტულ ადგილზე პროექტის განხორციელება, მით უმეტეს სასტუმროს ისედაც მჭიდრო დასახლებაა და ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს. მე მაქვს ფოტომასალა, ასე სად უნდა მომხდარიყო ამ კონკრეტული პროექტის განხორციელება, უნდა მომხდარიყო აქ შუა ადგილზე, უნდა მომხდარიყო ჩაკვეხება, რამაც ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია ადგილობრივი მოსახლეობის. ჩვენ ქონდა მოლაპარაკება კერძო მესაკუთრესთან, ვისიც იყო ეს კონკრეტული ტერიტორია. და შევთანხმდით, რომ ადგილ მონაცვლეობას გავუკეთებ, მადლობა მინდა მას პირადად გადაუხადო თანამშრომლობისთვის.